ძალიან დიდი ემოციებია, ჩემი პირველი შენაძენია. სიხარულია გარკვეული. ეს ძალიან მაგარი რაღაცაა რა. ძრევლებს ვერ ვიკავებ, ისეთი ბედნიერი ვარ. Ახლახანს გავხდი არქელი, მაქვს უკვე ერთი ბინა და საკმაოდ კომფორტულია. პირველი მე რაც მომწონს ეს არის ერთგვარი ჰარმონიაა ხოლმე, როდესაც ესეთი პრემიუმ კლასის კომპლექსია და სრულად ყველანაირი ინფრასტრუქტურით არის აღჭურვილი, რაც შეიძლება ადამიანს თავის ცხოვრების მანძილზე დაჭირდეს, ასე ვთქვათ. არქელობა სტაბილურობას ნიშნავს, 100%-იან გარანტიას ნიშნავს, რომ ჩაგბარდება ის, რა პირობითაც შემოთავაზება მიიღე, შენზე მორგებულ გარემოს, შენზე მორგებულ პირობებს ნიშნავს და ყველაფერი კარგია. ჩემი აზრით, არქი ბევრს აძლევს შანსს, რომ აი რაღაცა კონკრეტული სტაბილური შემოსავალის ფონზე ქონდეს შენი სახლი რა და ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. არქი მაღალ სტანდარტებთან ასოცირდება ზოგადად ჩვენთვის, ჩვენი ოჯახისთვის და ამიტომ ჩვენც არქიზე ვაკეთებთ არჩევანს. შესანიშნავ განწყობაზე ვარ, ეს მეორე ბინაა არქიში შეძენილი. ძალიან გახარებული ვარ, უცებ გადავწყვიტეთ, გავიგეთ სულ ეხლახანს ამ პროექტის შესახებ ჩვენი მეგობრებისგან, იმათმაც შეიძინეს აქ ბინა. ვიქნებით მეზობლები და არ ვიცი, ძალიან გვიხარია, რომ ამ კომპანიაში მოვხვდით. ძალიან დიდი მადლობა და ძალიან ბედნიერი.